პირველად Mickey Mouse-ი კინოთეატრ ამირანში, მულტფილმის გმირის ყურების სხვადასხვა სახით ჰოლანდიურ ქართულ ანიმაციის ფესტივალზე ცნობილმა ანიმატორმა გერიტ ვან დაიკმა ჩამოიყვანა. მოგახსენებათ, ანიმაცია არის მოძრაობის ხელოვნება. Gerrit van Dijk-ი რამდენიმე დღეა ქართულ დამწყებ ანიმატორებს მასტერკლასებს უტარებს. რეჟისორი სამხატვრო აკადემიისა და თეატრალური უნივერსიტეტის სტუდენტებთან ერთად ანიმაციაზე მუშაობს. ქართულ სტუდენტებთან ერთად მუშაობა ძალიან მომწონს. დარწმუნებული ვარ, ერთად კარგი ანიმაცია გამოგვივა. მე უკვე ძველი თაობა ვარ. მომავალში კი დიდ პოტენციალს და ბევრ ახალ იდეას ვხედავ. ფოტოები ამოვხატეთ, ჩემი მეგობარი მეხმარება ცოტას და ზეგანი უკვე სად იქნება. Კინოთეატრ ამირანში გერიტ ვან დაიკის ნამუშევრების გამოფენა მოეწყო. გრაფიკული ხელოვნების დათვალიერების შემდეგ მაყურებელმა ანიმატორის შემოქმედება დიდ ეკრანზე იხილა. ის ყოველთვის რაღაც სიახლისაკენ გუფიცკებს, აზროვნებისკენ, განშისკენ, ემოციისკენ, ასე რომ ძალიან საინტერესო ნამუშევრები აქვს ამ მხრივ და დარწმუნებული ვარ, რომ ყველა ადამიანი, რომელიც დაესწრება ამ დღეებს, აკონდიციამონებას მიიღებს. ჰოლანდიურ ქართული ფესტივალი 20 ივნისამდე გაგრძელდება. 19 ივნისს კი გერიტ ვან დაიკი ქართულ სტუდენტებთან ერთად 17 წუთიან ანიმაციას წარმოადგენს.